სი დავწერო, ჩემი ასო. სი. აჰა, აბა კიდე ა. ერთი წუთით. მაგლა გაგძალიათ. ხო, მართალია ცოტა ახლოს და. მოდი, იცი როგორ დაწერე, რომ მე მაგალბოსაც ვაჩვენოთ, ახლა მოვატრიალებ და ჩაულებრივად დაწერე. საკო და საკო. ანუ თულია. სარკისებურად. ახლა ჩვენ ვცდილობთ, მაყურებელი ცხედავს, თუ არა და გაჩვენებთ, რომ სარკისებურად საკომ დაწეროს თავისი სახელი ორივე ხელით. აა, როგორ იქნება? მარტივად, საკო მარტივად. სა. ხო. რისთვის არის? მოდი, სა რისი ისაა. გაჩვენოთ ახლა მაყურებელს და თან აღხსნათ. საკო. მოთხოვენ? ჩვენა? აი, ცოტა მარცხენა ხელით შეგეშალო, მაგრამ არ აუშავს. რა შემეშალო მე? ო, აქეთ უნდა გეხარში. შუაში ჩააკო. საოკ. ეს არის ერთ-ერთი სავარჯიშო იმისთვის, რომ ჩვენი ტვინის ორივე ნახევარ სფერო კარგად იმუშაოს და ეს არის ერთ-ერთი სავარჯიშო. კიდევ არსებობს ესეთი სავარჯიშო. საკო შემახსენე მარცხენა ხელს. კეთყვი ახლა. მარცხენა ხელით მოკიდეთ ცხვირის წვერს. გაიმეორებთ ჩვენთან ერთად. ხო, ძირფასო ტელემაყურებლებო თქვენს. და გაიგებთ ტვინის რომელი ნახევარსფერო გაქვთ განვითარებული. და მარცხენა ხელით, რომელიც ჯერ თავის უფალი გვაქვს, მარცხენა ყურს შეეხეთ. აჰა. შემდეგ აში დაუკარით და შევატრიალოთ. ვაიმე ბერ. ხო, ძულია ძალიან წუთი თავიდან. ესე. აი, სწორია, სწორად ქერი. ესეც არის ერთ-ერთი სავარჯიშო, როგორ უნდა ვამუშაოთ ჩვენი ტვინის ნახევარსფეროები. ქენი? სწორია მე მგონი. კარგი. სტები. კიდევ არის რამე? ერთი წუთით. რიგრიგო, ხო, აი სხვათაშორის თითების ვარჯიშია, რომელიც დაკავშირებულია ასევე ტვინის მუშაობასთან. რიგრიგობით შეკარეთ წრე, წერა თითითა და სხვა თითებით. ეს არის ადვილი. შენ დააწვე მე მგონი ძალიან სწრაფად აქ არის კივილისებური რაღაცა იგრძნო ხო მსგავს სავარჯიშოებს ინტერნეტ სივრცეში ბევრს აღმოაჩენთ და ეს ტექსტს ძალიან ბევრს მაგას ვერ ვაკეთებდი ვერას დროს ხო თულია გავიწყდება თავზე დარწმუნება. ხო, ამე მეგონა რომ აკეთებ. დღეს მოკლედ ვისაუბრებ თემაზე, როგორ მუშაობს ჩვენი ტვინი, რომელი ნახევარსფერო აქვს ადამიანს უფრო განვითარებული, მარჯვენა ნახევარსფერო თუ მარცხენა ნახევარსფერო, რომელი მათგანი რაზე არის პასუხისმგებელი? ცაცი არც ერთი ჩვენგანია, რა ვარ? მე ვიყავი ბავშვობაში სხვათაშორის ცაცი. ხო, აი ეს რაზე სახაზებს აი ბავშვობაში სანამ სკოლაში ჩავიდოდი, ყველაფერს ვაკეთებდი მარცხენა ხელით, წერდი, ხატავდი და შემდეგ მე თვითონ გადავეჩვიე სკოლის პერიოდში. გამარჯობა მარიამ ხვადაგიანი ნეიროფსიქოლოგი შემოგვიერთდა. გთხოვ, თქვენი ადგილი დაიკავეთ. ეს სავარჯიშოებს, მსგავს სავარჯიშოებს ბევრს წააწყდები ინტერნეტ სივრცეში და კონკრეტული მისია და მიზანი აქვს რომ გავავარჯიშოთ ჩვენი ტვინი. ეს არის მითი თუ რეალობა? რეალურად აი ამ მაგალითად ეს ნაწილობრივ მითია, ნაწილობრივ რეალობა. მე გადახედე რაღაც ამ ინტერნეტ სივრცეში არსებულ ეგრეთ წოდებულ ტესტებს და ძალიან საინტერესო იყო სამი ტესტი გავაკეთე, სამიოზე სხვადასხვა შედეგი მივიღე. ანუ ხარ მარჯვენასფერო გაქვს განვითარებული, ხარ მარცხენასფერო მქონდა განვითარებული, მეორე ვერსიაში მარცხენა და მესამეში ორივე ერთნაირად მქონდა. ამიტომ ხა სანდოობაზე ამ ტესტების შეგვიძლია მარტო ამ შემთხვევითაც ვინც ჩელოთ. თუმცა ნამდვილად იქ არის რაღაცა ისეთი დავალებები, რომელიც მეტნაკლებად უპირატეს სტილზე მიუთითებს, ასე ვთქვათ. რაზე არის პასუხისმგებელი? მოდი აქედან დავიწყოთ საუბარი. მარჯვენა ნახევარ ჰემისფერო და მარცხენა ნახევარ. იცით როგორ არის? გაჩნია, ანუ ზოგადად ითვლება, რომ მარჯვენა ჰემისფერო პასუხისმგებელია უფრო ვიზუალურ სივრცით უნარებზე, უფრო მთლიანობრივად აღიქვამს და უშუალოდ ნახატს, სიუჟეტური ნახატი რომ წარმოვიდგინოთ, ის მთლიანობრივად აღიქვამს. მარჯვენა, მარჯვენაზეა საუბარი. ითვლება, რომ ვისაც მარჯვენა ჰემისფერო აქვს წამყვანი ინტუიცია უკეთ აქვთ განვითარებული, უფრო ხელოვანი ადამიანები არიან, მუსიკალურები არიან, ხოლო მარცხენა ჰემისფერო ვისაც აქვს უკეთ განვითარებული, აი მათ ლოგიკურად დაკავშირება, ესე ვთქვათ, ვერბალური ინფორმაციის უკეთ შეუძლიათ. მეტყოლება უკეთ აქვთ განვითარებული, რადგან ითვლება, რომ მარცხენა ჰემისფერო სწორედ მეტყოლებაზე არის უმეტესად პასუხისმგებელი. ეს პირობითია მაინც თუ შეგვიძლია როგორ არის? არის რეალურად თავის ტვინში არის ეგრეთი წოდებული დაყოფა, თუმცა რა თქმა უნდა, თავის ტვინი ერთი მთლიანი სტრუქტურაა და ორივე ჰემისფერო იღებს მონაწილეობას. აი ამ ნახევარსფეროების განვითარება ხდება ასაკთან ერთად, ჩვენ რომელიმეს უფრო მეტად ვავითარებთ, თავიდან თანაბარია?
ან მოცემულობის შეცვლა თუ შეიძლება აქვე გითხავთ, აი დაუშვათ ბავშვობაში მაქვს განვითარებული უფრო მარჯვენა ვიდრე მარცხენა და მინდა რომ აი ეს ლოგიკაც წამყვანი იყოს ჩემი ბავშვის შემთხვევაში მაგალითად სიტყვაზე რომ თქვა და ვიწყებ ამის განვითარებას. შემილია რომ შევცვალო რეალობა? კი ბატონო, გეტყვით. ანუ ზოგადად, როდესაც ბავშვი იბადება, თავიდან ეს ასიმეტრი არის ნაკლებ კაფიოდ გამოხატული. და ის შემდეგ, სადღაც 6 წლის ასაკამდე უფრო ნაკლებად არის ესე მარჯვენა ჰემისფეროა თუ მარცხენა, ანუ ორივე ჰემისფერო ერთნაირად იღებს მონაწილეობას. და შემდეგ ხდება უფრო მკვეთრად გამოხატვა. ასევე ასაკთან ერთად, აი დაუშვათ არის განსხვავება ქალსა და მამაკაცს შორის. მამაკაცები ითვლება რომ უკეთაკეთებენ სწორედ ამ ვიზუალურ სივრცით უნარებს ზე დაფუძნებულ ტესტებს, ხოლო ქალები მეტყოლებაზე დაფუძნებულს, მაგრამ გარკვეული ასაკის შემდეგ ეს ასიმეტრიაც ხრება და უკვე ერთნაირად აკეთებენ ქალებიც და მამაკაცებიც, სადღაც 60 წლის ზემოთ, ასე რომ ვთქვათ, საშუალოდ. რა შეეხება იმას, როგორ შეიძლება ამის განვითარება? რა თქმა უნდა, შეიძლება პირველ რიგში, როდესაც ვატყობთ, რომ ბავშვს აქვს რომელიღაცა უპირატესი სტილი, მე არ დავარქვემდი ამას ჰემისფეროს უპირატეს სტილს, უბრალოდ რა უნარი აქვს წამყვანი, ანუ როგორ სწავლობს, ჭირდება ამას დამხმარე ვიზუალური საშუალებები, ამ დავალებებს უკეთ აკეთებს თუ ვერბალურ დავალებებს. თუ ხედავ რომ რომელიღაც აქვს უკეთ განვითარებული, რა თქმა უნდა ხელს ვუწყობ და უკვე ამაზე დაყრდნობით ვცდილობ ის ნაწილი, რომელიც უფრო სუსტად არის განვითარებული, დაუშვათ მეტყოლება, მისი გავარჯიშება მოახდინო, რათა სასურველია ორივე მხარე იყოს კარგად განვითარებული, იმიტომ რომ სიმულტანურად ხდება შემდეგ ინფორმაციის, ნებისმიერ ინფორმაციის გადამუშავება და ბევრად უკეთეს შედეგს ვიღებთ, ასე ვთქვათ. ასევე რაც მინდა დავამატოთ, საციების შემთხვევაში არის ხოლმე ეს განსაკუთრებით გამოხატული. ხო, ამბობენ რომ გენიოსების უმეტესობა თუნდაც იყვნენ საციები, როცა საციები უფრო ნიჭიერები არიან, უფრო მეტად შეუძლიათ ლოგიკური აზროვნება და ასე შემდეგ. ეცით რა არის, საციების შემთხვევაში არ არის ესე ვთქვათ ესე მკაცრად გაყოფილი, ანუ თუ მემარჯვენეების უმეტესობას წამყვანი მეტყოლებითი ჰემისფერო აქვს, მარცხენა ჰემისფერო და ვიზუალურ სივრცით იმარჯვენა, ცაციების შემთხვევაში ეს ხშირად ასე არ არის. შეიძლება იყოს პირიქით და სწორედ მარჯვენა ჰემისფერო იყოს მისთვის წამყვანი და მეტყოლებაც ამ ჰემისფეროსთან იყოს დაკავშირებული, მაგრამ შეიძლება ორივე ჰემისფეროში თანაბრად იყოს. ამიტომ ცაციებს ინფორმაციის გადამუშავების ცოტა სხვა ხერხი აქვთ, რადგან მაინც არის განსხვავებები იქ აი ჰემისფეროში განლაგებული ფუნქციონები. ცოტა სხვა ხერხში რა იგულისხმება? ეს არის უფრო დაჩქარებული, უფრო ხარტი, პირიქით, უფრო შეცვლა. ეს შეიძლება იყოს გაცხვებული, შეიძლება იყოს შედელებული პირიქით. აი მაგალითად საციებს აქვთ ხოლმე პრობლემა ზოგჯერ ვერ ეტევიან სკოლაში საკონტროლო წერის დროს დროში, რომ წერის შედარებით ნელა წერენ. შედარებით ნელა წერენ. საციებს ხშირად აქვს პრობლემა ერევათ მსგავსი კონფიგურაციის ასოებით. და კითხვის დროს აი ეს ესე მიხვედრით მასშტაბია, შესაბამისად მათემატიკაში ეს 6-იანი, 9-იანი, ანუ რაღაცა გარკვეული სირთულეები აქვს. თუმცა არიან ბავშვები, რომლებიც აი მარჯვენა ჰემისფეროს ახასიათებს უფრო ესეთი რაღაც. აი სამნიშნა რიცხვის ქვეშმიწერი შეკრება რომ წარმოვიდგინოთ, ხო? ვიცით როგორ უნდა შევკრიბოთ, მას აქვს თავის წესები, რომ ვიწყებთ ბოლო რიცხვები, შემდეგ ვინახავთ რაღაც რიცხვს კონებაში. მე მინახავს ბავშვი, რომელიც იწყებდა წინიდან. ანუ პირველი, ოღონდ ყველა პასუხს წერდა სწორად. მაინც ყველა პასუხს წერდა სწორად, მაგრამ იქაც ერთის როგორ შეგვიძლია? აი იქაც შენახული ერთიანი გადმოეტანა, ვერც ხსნიდა თვითონ. უბრალოდ ნებისმიერ დავალებას, რომელსაც ვაძლევდით, აკეთებდა უბრალოდ სწორი შედეგს. იწყებდა წინა რიცხვიდან, მაგრამ პასუხი იყო სწორია. ჩემ შემთხვევაში, როდესაც პატარა იყო, სანამ სკოლაში წავიდოდი, ვიყავი მემარცხენე. შემდეგ მოხდა, რომ მე თვითონ, არ ვიცი როგორ მოხდა, იმიტომ რომ ოჯახი არ ჩარეულა ამ საქმეში, ახლა მემარჯვენე ვარ, ჩვეულებრივად არ ვარ ცაცია. მაგრამ იყო და გვახსოვს პერიოდი, როდესაც მშობლები მკაცრად ერეოდნენ და თუ ცაცია ხდებოდა გადაჩვევა, ასე ვთქვათ. ეს თრგუნავს ამის გაკეთება არაფრით არ შეიძლება, იმიტომ რომ ბავშვი ირჩევს იმ ხელს, რომელიც მისთვის არის პრიორიტეტი და რომლითაც უფრო უადვილდება დახატოს, გააფერადოს და შემდეგ უკვე დაწეროს. როგორც უკვე ვისაუბრეთ, რადგან თავის ტვინში უკვე ცაციების შემთხვევაში ცოტა სხვანაირად არის ორგანიზებული. სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, რომ შემდეგ საკონტროლო წერის დროს გადაჩვეულ ცაციებს განსაკუთრებით უჭირთ, იმიტომ რომ ეს ვიცით, რომ საწინააღმდეგო მხარეებთან არის დაკავშირებული, ხო, მარჯვენა მხარე საკონტროლებს მარცხენა ჰემისფერო, მარცხენა მხარეს მარჯვენა ჰემისფერო. მე როდესაც
ვირჩევ მარცხენა ხელს, შეიძლება რომ სწორედ მარჯვენა ჰემისფეროში არის ჩემი მეტყოლების, ასე ვთქვათ, წილი უფრო განვითარებული, ცენტრი უფრო სწორად. შესაბამისად, როდესაც მე მაიძულებენ წერო მარჯვენა ხელით, მე მიწევს ორმაგი მუშაობა. ანუ ინფორმაცია მოდის რეალურად აქედან, უნდა გადმოვიდეს მარცხენა ჰემისფეროში, შემდეგ გადმოვიდეს მარჯვენა ხელში და უკან დაბრუნდეს, რომ მე გავაგრძელო წერა. რატო ვირჩევთ ადამიანების უმეტესობა მარჯვენა ხელს? ისევ იმიტომ, რომ მარცხენა ჰემისფერო არის პასუხისგებელი მეტყოლებაზე და წერა არის არაფერი სხვა, თუ არა წერითი მეტყოლება. ხო, შესაბამისად კავშირი არის პირდაპირი. და როდესაც მე ვარ გადაჩეული, ორმაგი გზის გავლა უწევს, ასე ვთქვათ, და შესაბამისად მას უწევს უფრო დიდი ენერგიის დახარჯვა, ასე ვთქვათ, იმისათვის, რომ და მეტი დრო შესაძლოა. მეტი დროც და ამიტომ ძალიან თხოვნშობლებს რომ არ გადააჩვიონ. გუშინდელ ჩვენს გადაცემაში რაღაცა თემასთან მიმართებაში გაიჟღერა კაცივით, ქალი რომელიც კაცივით აზროვნებს. ავტორზე იყო თუ არ მახსოვს ესე კონკრეტულად, თუმცა ხშირად გაგვიგია. ამელი მეტომზე იყო, მე მგონი. ხშირად გაგვიგია მსგავსი ფრაზა: ქალი როგორც მამაკაცი ისე აზროვნებს. რას ნიშნავს ეს სტერეოტიპი? საიდან მოდის? კაცივით აზროვნება რა არის? ქალის თორის ხანაირად არის მოწყობილი სტერეოტიპი, თუმცა კიდევ ერთხელ გარკვეულ დავალებებზე და რეალურად ჩვენ გვაინტერესებს რომელი ჰემისფერო აქვს ადამიანს წამყვანი, ამას 30 წამიანი ტესტი ნამდვილად არ ყოფილა. როგორ ხდება აი ამის დადგენა, რომელი ჰემისფერო აქვს უფრო განვითარებული? არ გარკვეული დავალებები კიდევ ერთხელ, როდესაც ვიზუალურ სივრცით დავალებებს ვაძლევ, ანუ არავერბალური ტიპის დავალებებს ვაძლევ, ის იქნება კუბების აწყობა, სიუჟეტური სურათების აწყობა და ასე შემდეგ, რაღაცა არავერბალური პრობლემის გადაჭრა და არსებობს დავალებები, რომელიც ვერბალურ კომპონენტზე ორიენტირებული, ეს იქნება თხრობა, მეტყველება და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, რომელს აკეთებს ადამიანი უკეთ, შეიძლება ვივარაუდოთ, თუმცა რეალურად ეს ამოვიდა საერთოდ იქედან, რომ დაინტერესდნენ ესე კაფიოდ, როდესაც ხდება ქირურგიული ჩარევა, რეზისტენტული გულყრების დროს ხდება ხოლმე, რომ აინტერესებთ კონკრეტულად რომელ ჰემისფეროშია აგზნება, რომ შემდეგ დაუშვათ ჩაერიონ ხელოვნურად ან ქირურგიულად, რომ შეაჩერონ კონკრეტულად იმ ჰემისფეროში. ამის იდენტიფიცირება საკმაოდ რთულია, სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხნის 2-3 საათიანი კვლევის შედეგადაც შეიძლება გაგვიჭirdes ვთქვათ რეალურად რომელ ჰემისფეროშია ამ კონკრეტულ შემთხვევაში თავის ტვინის აგზნება, რომლის შეჩერებაც დაუშვათ ქირურგებს სურთ და ექიმებს. მე მინდა პრაქტიკული რჩევა მივიღო თქვენგან. რეკლამის დროს გოგოებს უყვებოდი, რომ მაგალითად ტელეფონის ნომრებს ვიმახსოვრებ შემდეგნაირად. ზეპირად არ ვიცი, შეიძლება ძალიან ახლო ადამიანის ნომერიც კი. ჭირდება თვალების დახუჭვა და თითის მოძრაობის წარმოდგენა, როგორ ვკრებ მის ნომერს და მხოლოდ აი ამის მიხედვით აღვიდგენ რაღაცა 5-9 და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რას ნიშნავს ეს და ანუ როგორი მეხსიერებაა ეს და მაინტერესებს, როგორ შეიძლება რომ გამოვასწორო და ვიზეპირო ვიღაცის ახლობელის ნომერი მაგალითად. შეიძლება ამის შემართავთ მეც ესე ვარ და ამაში მონაწილეობას იღებს არა მხოლოდ ანუ ვიზუალური მეხსიერება არის ეს, როდესაც თვალდახუჭულა წარმოვიდგენ, მაგრამ გარდა ამისა თქვენ რეალურად ტაქტილურიც ჩართული გაქვთ. ანუ როდესაც მოძრაობა წერება, ზოგადად ბავშვების სწავლებაზე, როდესაც საუბრობთ, ყოველთვის ვამბობთ, რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დაუშვათ ბავშვი, რომელსაც უჭირს ასოების დამახსოვრება, გამოძერწოს ეს ასოები, იმიტომ რომ როდესაც თვითონ აკეთებს ხელით ამ ფიგურის შექმნას, ბევრად უადულდება, აი როგორც თქვენ ნომერი გიადულდება შემდეგ რომ აღედგინოთ, ანალოგიურად ბავშვს ბევრად უმარტივდება ეს გააკეთოს. ამიტომ თიხით, პლასტელინით. ეს არის თქვენი დამხმარე სტრატეგია. ამიტომ თქვენ რა თქმა უნდა შეგიძლიათ ივარჯიშოთ ჩვეულებრივად ნომრების დამახსოვრებაში, მაგრამ თუ ეს სტრატეგია არსებობს, ეს არის დამატებითი დამხმარე საშუალება, რაც მიუთითებს იმაზე, რომ თქვენ შემთხვევაში დაუშვათ ეს უკეთ განვითარებულია ვიზუალური მეხსიერება ამოტანა პლუს, როდესაც მოძრაობაში თქვენ თვითონ აკეთებთ აი ამ მოძრაობას, ვიდრე უშუალოდ ვერბალური მეხსიერება. ჩვენთან საქართველოში ზოგადად ძალიან დიდი აქცენტია ბაღებშიც ვერბალურ მეხსიერებაზე, იმიტომ რომ მთელი აქცენტი არის ლექსებში. აი ამ ერთი დეტალით შეგვიძლია დაახლოებით მაინც ვიმსჯელოთ, რომელი ჰემისფერო უფრო განვითარებულია? ძალიან ზოგადი იქნება. არა, ეს ამას სჭირდება მაინც, შეიძლება ვივარაუდოთ რა თქმა უნდა, მაგრამ ეს რეალურად შეიძლება არ იყოს რეალობასთან ახლოს. ძალიან სწორ თემაზე დაიწყეთ და მნიშვნელოვან თემაზე დაიწყეთ საუბარი. ბაღებში აქცენტი არის გაკეთებული სწორედ ლექსებზე, სიმღერებზე, რომლებიც ბავშვებს გადაეცემა სიტყვიერად, ასე ვთქვათ. ეს
კარგია თუ ზეპირ სიტყვიერება. ზეპირ სიტყვიერება. ეს თუ აი დადეკილექსი მოკერი და გამოყობებელი რომ ზეპირად ის. არ არის სასურველი მხოლოდ ლექსებზე, არამარტო ბაღებში, აი სკოლაშიც მთელი ჩვენი სწავლის პროცესი აგებულია იყო ყოველ შემთხვევაში, ნუ ხაც მეტნაკლებად, სწორედ აი ამ ვერბალურ ნაწილზე. ლექსის დაზეპირება ძალიან გეოგრაფია ზეპირად ალბათ გახსოვს. ეს არის ჩემი ცხოვრების ყველაზე რთული მომენტი, ძალიან რთული ჰაგიოგრაფია. დაზეპირებაში ცუდი არაფერი არ არის, თუ მასთან ერთად განვავითარებთ სხვა უნარებსაც. თუ სულ სხვა კომპონენტი არის ლექსის დაზეპირება და სხვა კომპონენტი არის თხრობით გადმოცე თუ გინდ სიუჟეტური სურათის შინაარსი, ხო? იქ ვიზეპირებ, აქ მე ჩემით უნდა ავაგო წინადადება თავისი ლოგიკური კავშირებით, სწორი გრამატიკული ფორმით და ასე შემდეგ. ამას თუ დავამატებთ იქ ვიზუალურ სივრცით დავალებებს, ფაზლების საწყობა, კონსტრუქციების საწყობა, თხრობითი მეტყოლება, საბოლოო ჯამში ანუ გვექნება რაღაცა კომპლექსური და არა მხოლოდ ის რომ დავიზეპიროთ ლექსი, რომელსაც თავიდან ბოლომდე შემდეგ აღარავის აღარ ახსოვს. კიდევ ერთი სავარჯიშო გამახსენდა, მაგრამ ჯერ შენ და ასე შეკითხო. მაინტერესებს, აი ამბობენ ზოგადად რომ მათემატიკა ავითარებს ტვის განსაკუთრებულად. რამდენად მართალია ეს შეხედულება და შეიძლება თუ არა ზოგადად, ну არა აქვს მათემატიკური მონაცემები, ვერ აზონებს შესაბამისად, ну არ მოწოს უბრალოდ ეს სფერო. ჩვენ მაგალითზე შეგიძლია ისაუბრო. ვერასდროს. აი ვერ ხსნის რაღაცებს, არ მოწოს შეიძლება და იმიტომ და არ ინდომებს. შეიძლება თუ არა სხვა საშუალებებით გავავითაროთ ტვინის შესაძლებლობები. კი, შეიძლება არის რაღაცა სავარჯიშოები, რითაც შეიძლება აი მათემატიკა გაჩნია, რატო არ უყვარს, რატო არ მოსწონს. კონკრეტულად არასდროს. არასდროს არ მესმოდა. ამ საინტერესოა რატომ უნდა განვავითაროთ, ანუ მართლა უწყობს ხარტაზროვნებას ხელს მათემატიკურად მოწყობილი გონება და კარგად ამოხსნილი ამოცანები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესეც არის მოდის საიდან? ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ მათემატიკური ამოცანების გაკეთება, ისინი ლოგიკურ კავშირებს აი ეს თეორიულად უკეთ ამყარებენ და უკეთ და სხარტად რაღაცა ამოცანებს ხსნიან შესაბამისად. მათ უკვე აქვთ რეალურად ეს უნარი, იმიტომაც გამოსდით მათემატიკა კარგად, რომ მათ შეუძლიათ ესე სხარტად ამოჭრონ სხვადასხვა სახის ამოცანები. მაგრამ არ არის აუცილებელი ხო ყველა იყოს მათემატიკოსი? თავარ ეხა ეს თუ ჩვენ გვიშლის სერიოზულ დონეზე ხელს, რა თქმა უნდა, ვცდილობთ განვავითაროთ. სანამდე საჭიროა, მაგრამ არ არის აუცილებელი ყოლა იყოს მათემატიკოსი. ხო, რამდენიმე მშობლისგან შეხედვით გამიგია, რომ არ აქვს ბავშვს რაღაცა მიდრეკილება, მაგრამ ამზადებენ სპეციალურად მასწავლებლებს, ან დაყავთ მათემატიკაზე, იმიტომ რომ აი ეს მომავალში ძალიან დაეხმარება. სულ რომ არ წავიდეს ამ მიმართულებით, აი ეს მათემატიკური განათლება ძალიან დაეხმარება. არის ეს რეალობასთან ახლოს? ეს არის ის, რომ მათემატიკური ანუ მასწავლებელთან სიარული არ ნიშნავს, რომ მას გონება გაეხსნება, თუ ის ვარჯიშობს იგივე პრინციპით, რა პრინციპითაც ასწავლიან მას ამოცანის ამოხსნას. მაგრამ კიდევ ერთხელ შეიძლება არა უშუალოდ ესე როგორც მასწავლებელი მოსწავლეს ასწავლის, არამედ სხვადასხვა უნარებზე გასვლით. კიდევ ერთხელ მე უნდა დავადგინო ამ ბავშვს, რატო არ შეუძლია მათემატიკის სწავლა, რა პრობლემა აქვს, სადა აქვს კონკრეტულად წესების დასწავლა, ლა უჭირს, უჭირს განტოლების ამოხსნა, აი რა უჭირს და აქედან მივდივარ იმ უნარებამდე, სადაც უჭირს და ვმუშაობ შემდეგ ამ უნარებზე. ამ უნარებზე ყველაფრის განვითარება შეიძლება. აი თქვა მართლაც არ აქვს ეს უნარი, რომ რაღაცეები ამოხსნა და შეიძლება თუ არა თუ პრობლემას იპოვით, მე მგონი შეიძლება. არ შეიძლება ხა გავხადოთ გენიოსი, მაგრამ გარკვეულ დონემდე შეიძლება, როგორც ტიპიური განვითარების მქონე ბავშვთან მივაღწიოთ გარკვეულ დონეს, ისე ნებისმიერი იქნება გონებრივი ჩამორჩენილობა, განვითარების შეფერხება. მუშაობა ყოველთვის იძლევა შედეგს. ტვინი არის, რომ წარმოვიდგინოთ კუნთი, რომელსაც სჭირდება მუდმივი ვარჯიში. თუ არ ვიარეთ, ჩვენ კუნთი ფეხების ვერ განვითარდება. ხო, ესეც მაინტერესებს, რომელ ასაკში უნდა მოვახდინოთ ყველაზე დიდი განვითარება ტვინის, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბება. ეთიდან ნებისმიერ ასაკში შეიძლება. ჩვენც რომ დავიწყოთ ეხლა ესე გადავწყვიტოთ, რომ რაღაცა კონკრეტული უნარის განვითარება გსურს გარკვეული ვარჯიშის შედეგად, აუცილებლად გვექნება რაღაცა განსხვავებული შედეგი. თუმცა რაც ადრეულ ასაკში დავიწყებთ სხვადასხვა უნარების განვითარებას, რა თქმა უნდა, ჯობია, იმიტომ რომ ბავშვის თავის ტვინი ბევრად პლასტიურია, ბევრად შეუძლია ახალი ინფორმაციის მიღება, ვიდრე უკვე ზრდასრულ ასაკში. ჩვენ გვაქვს სტუდიაში მონიტორი. ხო, აი ეს უნდა მეტყველა კარგი რომ დაიწყოთ. ჩვენ პროდიუსერებს აქვს ჩვენთვის მომზადებული ეგრეთ წოდებული ექსპერიმენტი, ქალბატონი, რომელიც ტრიალებს ზოგისთვის მარჯვნივ, ზოგისთვის მარცხნივ, ზოგისთვის მარცხნივ, ჩემთვისაც მარცხნივ.
თქვენთვის აი ხა მარჯვნივ დაიწყო ტრიალი. აა რა ჩემთვის ისე მარცხნივ ტრიალებს. ჩემთვისაც ისე მარცხნივ. აი ეს ერთ-ერთი ტესტია რომელიც გავაკეთე და ეხლა მარცხნივ ტრიალებს, მაგრამ მთელი დღე მარჯვნივ ტრიალებდა გუშინ. ჩემთვის მარცხნივ ტრიალებს. ჩემთვისაც ახლა მარცხნივ ტრიალებს. ანუ ეს რეალურად ბუნებრივი. აი ეხა დაიწყო მარჯვნივ ტრიალი. აა და არ დაუწყია საკო. მხოლოდ ამ ერთი ტესტის მეშვეობით ნამდვილად ვერ გაარკვევთ. ბუნებრივია ამ ერთი ტესტით ვერაფერს გავიგებთ, მაგრამ თუ ორივე მხარეს აი დაიწყო მარჯვნივ. ჩემთვის არ დაიწყო ხალხო, გავგიზდებ. ჩემთვის მარცხნივ ტრიალი. ანუ მე ვაკვირდები ერთ ფეხს და როგორც კი წარმოვიდგენ რომ ეს ფეხი არის მარჯვენა, ამ შემთხვევაში მარჯვნივ ტრიალებს ამოვიტრიალებს კეთე შენთვის. ეხა კი შენთვის. თუ ორივე მხარეს ატრიალებ, დაახლოებით შეიძლება ვივარაუდოთ რომ რაღაცა თანაბარ მუშაობასთან გვაქვს საქმე ორივე ფეხის უმეროს. თვითონ ამას ამბობს, თუმცა თუ ტესტის შინაარსი ეს არის რომ თუ ტრიალებს მარცხნივ ორივე მხარეს, ესე იგი ორივე თავის წინის ჰემისფერო თანაბრად არის განვითარებული ასე ვთქვათ. თუმცა ეს პირობითია, მაგრამ ეს არ არის პირობითი და მარჯვნივ ტრიალებს. ეხა გადავიღე მარცხენა. ტვინის სამარჯიშოებზე ვსაუბრობ და ჩვენი გაცემის ეს ნაწილი რამდენიმე ბაჩში. ჩემთვის ახლა მარცხენ ტრიალებს. ჩემთვის მარჯვნივ. ასეთი რამ გამიგია და მინდა კითხო ძალიან მოკლედ, ტვინის გავარჯიშებისთვის ძალიან კარგი არისო, როდესაც ძილის წინ წვევით და ვიხსენებთ დილიდან მთელი დღის განმავლობაში რა გავაკეთეთ. ოღონდ ეს უნდა იყოს ძალიან დეტალური გახსენება. ეს უწყობს რეალურად შეგვიძლია სამარჯიშოდ ჩავთვალოთ და უწყობს ხალხს რომ ჩვენმა ტვინმა უკეთ იმუშაოს. იცით რა, შეიძლება გონების დაძაბვა გვიწევს ბუნებრივია, როცა ვიხსენებთ რაღაც დეტალებს, ხო? ზოგადად ითვლება ამაზე კვლევებით არსებობს, რომ ძილის წინ მიღებული ინფორმაცია, ასე ვთქვათ, მთელი ძილის პროცესში მუშავდება და კარგად ჩდება მეხსიერებაში. ამიტომ თუ ძილის წინ იმეცადინე ასე თქვა და შეიძლება ხო იფიქროთ რომ რაღაცა ჩახედეთ, მაგრამ დაღლილი ხართ, თითქოს არ გახსოვთ, რეალურად ის ინფორმაცია რჩება თავის წინში და ღამე მუშავდება. ძილის წინ გახსენება მოვლენების გაჩნია მიზანი რა არის ამის, ეს ვერ გეტყვით ახლა რომ მეხსიერება რომ შევინახოთ სავარჯიშო არის, მეხსიერების სავარჯიშოები არსებობს ბევრი, სხვათაშორის ბევრად უკეთესი ვიდრე მსგავსი სახის ტესტები. მოვასწრებთ რომ ერთი რამე მითხრათ მაინც აი მეხსიერების ვარჯიშების ერთი მაგალითი. თუ ნახეთ როგორ ერთ მეხსიერება შედგება ბევრი კომპონენტისგან. არსებობს ვიზუალური მეხსიერება, ვერბალური მეხსიერება, არსებობს მოვლენებზე მეხსიერება, გაჩნია რომელი კომპონენტი გვინდა რომ გავავარჯიშოთ. ამაზეა დამოკიდებული. თუ ვიზუალური მეხსიერება ან ვერბალური მეხსიერება, ამისათვის არსებობს ვებგვერდები, მაგრამ მე რაც ნახე, ძირითადად ყველა არის ფასიანი. თავიდან არის უფასო, სადაც მართლა ძალიან კარგი ესეთი სავარჯიშოები არის იმისათვის, რომ განვავითაროთ მეხსიერება. მარტივი რომ ვთქვათ, კროსვორდების ამოხსნა ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ იქ მუდმივად გვიწევს იმ არსებული ცოდნის გახსენება, გამოყენება და თუ არ ვიცით, ხო, ვისაც უყვარს კროსვორდების ამოხსნა, ეძებენ შემდეგ სხვადასხვა ენციკლოპედიებში და ანუ ეს კიდევ უფრო ეხმარება თავის ტვინის. ქალაქობანას თამაში, ხშირად თამაშობ ხოლმე ჩემეგობრო. ქალაქობანას თამაში არსებობს ესევე ძალიან უყვართ ხოლმე ბავშვებს კონკრეტულ ასოზე სიტყვების ჩამოთვლა. ეს არის ვერბალური მოქნილობის ტესტი, როდესაც ერთ ასოზე რა შეიძლება მეტი სიტყვა უნდა ვთქვათ. ასევე სიტყვებანა, როდესაც დამახსოვრება, ხო? დამახსოვრება. სიტყვას ჩვენი მეორე ჩემსას ამატებ თქვენსაც და რამდენ სიტყვას დავიმახსოვრებ. რაღაცა ვარჯიშები მეხსიერების გავიხსენეთ. და ამით შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგდანებისთვის. ძალიან საინტერესო საუბრისთვის. კი, ნამდვილად. რეკლამის დროა, მაინც მარჯვნივ და მარცხნივ ტრიალებს. საინტერესო შემდეგი სტუმარი როგორ აღიქვავს. კარგი, ბაშე უთხრა ჩვენს ტელემაყურებელს რომ გიორგი ბაქრაძე შემოგვიერთება რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგვეულდეთ, არ გადართოთ.